Прокуратурам наркодана Шаулистуис 25 адамიანს ბრალი ოფიციალურად წარუდგინა ახვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე უკვე სასამართლო იმსჯელებს. გამოძიების ინფორმაციით 18 მოქალაქე თანხის სანაცვლოდ სისტემატურად ეწეოდა ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციას, ასევე 7 ბრალდებული უკანონო დინახავდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალებებს და ფსიქოტროპულ ნივთიერებებს. დანაშაული 14-დან 20 წლამდიან უადოდ პატიმრობას ითვალისწინებს. Საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიების შედეგად დადგინდა, რომ 18 პირი ფულოდი თანხის სანაცვლოდ სისტემატიურად ეწეოდა ნარკოტიკული საშუალებების რეალიზაციას. ასევე 7 ბრალდებული უკანონო დინახავდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალებებს და ფსიქოტროპულ ნივთიერებებს. 2022 წლის 8 ოქტომბრიდან 1 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში სასამართლოს შესაბამისი განჩინებების საფუძველზე ეტაპობრივად ჩატარდა ზემოხსენებულ პირთა საცხოვრებელი სახლებისა და პირადი ხრეკები, რის შემდგომაც მოხდა მათი დაკავება. დაკავებულებს ბრალდება განსაკუთრებით დიდი ოდენობით და დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენის, შენახვის, გასაღებისა და გასაღების მცდელობის, ასევე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების და ფსიქოტროპული ნივთიერების შეძენა, შენახვის ფაქტებზე წარედგინათ, რაც სასჯელის სახე და ზომად 14-დან 20 წლამდე, ან უბადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.